მედია კლუბ Frontline ჯორჯიაში დისკუსია ბლოგისა და ამ სფეროს პრობლემებზე გაიმართა. დისკუსიის ძირითადი მიზანი იყო განეხილათ თუ როგორ ფუნქციონირებს ქართული ბლოგოსფერო მედიის შეზღუდვის პირობებში, ჩაენაცვლება თუ არა ბლოგინგი მედიას, იმოქმედებს თუ არა მედია სივრცეზე და რეაგირებს თუ არა ხელისუფლება ბლოგოსფეროს მოვლენებზე. ამ საკითხების შესახებ დისკუსიის მონაწილეები საუბრობდნენ, სტუმრებს შორის იყვნენ ბლოგერები ია ანთაძე, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი და შოთა ხინჩიგაშვილი, სოციალურ მეცნიერებათა მაგისტრი. დისკუსიას ესწრებოდნენ ასევე საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის სტუდენტები და სხვა მსურველები. დღევანდელი დისკუსია ეძღვნება ქართულ ბლოგოსფეროს. და ნუ ასე ვვარაუდობთ, რომ თანამედროვე ქართული სოციალური მედია კიდევ უფრო მეტად გახდა პოლიტიკურად მნიშვნელოვანი და აქტუალური და ვიმსჯელებთ რამდენად რეალურია ეს, ანუ რამდენად შეუძლიათ ქართულ ბლოგერებს სოციალური პოლიტიკური საკითხების შესახებ პოზიტიურად მსჯელობა, დანარჩენ საზოგადოების ინფორმირებულობა და საზოგადოებრივ საქმეში აქტიურად ჩართვა. პროგნოზები ხან პოზიტიურია, ხან ნეგატიური.